თქვენ ერთი და იგივე არჩევანი გვაქვს გასაკეთებელი. ან დღესვე ერთად ვიღებთ გადამჭრელ ზონებს და უზრუნველყოფთ არჩევნების სამართლიანობასა და თავისუფლებას, ან ერთი თვის შემდეგ მაინც ერთად მოგვიწევს გაყალბებული არჩევნების შედეგებთან გამკლავება და ქვეყნის პოლიტიკური კრიზისიდან გამოყვანა. ამ განცხადებით ქართული ოცნების ლიდერმა საერთაშორისო თანამეგობრობას მიმართა. ბიძინა ივანიშვილი მზადაა წინასწარ აღიაროს 1 ოქტომბრის არჩევნების შედეგი, თუ საქართველოს მეგობრების დახმარებით 6 კონკრეტული პირობა შესრულდება. რასაპირებს კოალიცია თუ მოთხოვნები ან არ ვერ განხორციელდება? მთავარ კითხვას ბიძინა ივანიშვილი უპასუხებს. ბიძინა ივანიშვილი გასცემს პასუხს მთავარ კითხვას საღამოშთების საბატონებს. საღამოშთების. გუშინ გავრცელებული განცხადების თანახმად თქვენ ამბობთ, რომ თუ არჩევნებამდე ხელისუფლების ქმედებებში არ მოხდება მნიშვნელოვანი ცვლილება, საქართველოში ვერ შედგება თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. რას გულისხმობთ? აღარ აპირებთ არჩევნებში მიიღოთ მონაწილეობა იმ შემთხვევაში, თუ არ განხორციელდება ეს ცვლილებები, თუ მიიღებთ მონაწილეობას ისეთ არჩევნებში, რომლის შედეგებზეც პრინციპში წინასწარ ამბობთ, რომ გაყალბებულია? ძალიან კარგად გააკეთეთ კითხვის ფორმულირება. ყველა შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ არჩევნებში მონაწილეობას. და არჩევნებში ჩვენ იქაც ჩამეკითხნა მოსხოვებთან, როდესაც იყო შეხვედრა, რომ თქვენ რა აპირებთ, შეჩერდეთ? არა, ჩვენ ერთი დღით არ შევჩერდებით და არაფერი არ შეგვაჩერებთ. ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ პროცესს. მაგრამ თუ ხელისუფლებამ უკან არ დაიხია, პრინციპული არ არის, რა თქმა უნდა, ეს ცვლილებები. იმ ცვლილებებით, რაც მათ უკვე გააკეთეს, ჩვენ ბევრი არაფერი აღარ მოგვერგება. ერთადერთი მოხდება ის, რომ გაჩნდება მომავლის იმედი, ის რომ რაღაც კანონს გაუწევენ ანგარიშს და კანონიერების ფარგლებში ჩაბრუნდებიან. თუ ასეთი ხელისუფლება გააგრძელებს, თუ ასეთი ხელწერით გააგრძელებენ, რა თქმა უნდა, ყველაფერზე წავლენ ესენი. ნუ ცესკოს შენობა დაეხურება ბოლოს 1 საათიდან 2 საათი, თან შეაჩერებენ, როგორც წინა არჩევნებზე შეაჩერეს, გადაწერენ უწყისებს, გამოყრიან თქვა ჩვენი კომისიის წევრებს და ესე შემდგომ. და გამოიტანეთ და დადებენ შედეგებს, რასაც წინასწარ ოცნებობს. სააკაშვილის ოცნებები დავარქვიმე მაგას, ისიც გაყალბებული ოცნებები, თუ რაღაც 55% თუ რაღაცას რომ იწევს. აი, ეხლა უნდა მოახერხოთ ჩვენ და მათ უნდა ვაჩვენოთ, რომ არაფერი არ გამოუვათ. დრო გვაქვს ძალიან ბევრი. ასეთი პრეცედენტი ჯერ საქართველოში არ ყოფილა, რომ დამკვირვებლებთან, საერთაშორისო დამკვირვებლებთან ესე ხელშეჭიდებული ოპოზიცია იმუშავებდა და ჩვენ ამას პროცესებს ვამზადებთ რამდენიმე თვით ადრე და ეს არ მომხდარა შემთხვევით, რომ ესე ადრე ჩამოვიდნენ და კომპლექტა და ძალიან მე ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული კომისია ჩამოსული. დღესაც ჩვენები მათთან შედან და აი პირველი შუალედური განცხადება გაკეთდება მათი, მე მგონი ხვალისთვის. დღეს აქვთ სურვილი მათ დაასრულონ და ჩვენი გუნდის წევრები მათთან მუშაობენ, რომ კარგად მიაწოდონ ინფორმაცია. ყველაფერი მინდა რომ კარგად დაინახოს ჩვენმა მომრჩეველმა. რასაც პირდებოდი, რომ ვერავინ ვერაფერს ვერ გააყალბებს. აი ეს არის პირველი, რასაც ვაკეთებთ. იმისთვის, რომ ვერავინ ვერაფერს ვერ გააყალბებს და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს განცხადებას და ჩვენს მომავალ ურთიერთობას და ჩვენ გავაგრძელებთ და დავიჭერთ ამ პოზიციას. არავითარ შემთხვევაში არაფერს არ შევწყვეტავთ, ჩვენ გავაგრძელებთ პროცესს. მიუხედავად იმისა, რა შედეგს მიიღებთ? არა, შედეგს მივიღებთ, შედეგს ჩვენ მივიღებთ იმისაც ხალხს. არა, თქვენი მოთხოვნების შესრულებასთან დაკავშირებით. აკ მოთხოვნების შესრულებასთან დაკავშირებით, ეს ისევ მათაგდებს ისევ სუდრეში. ჩვენ გვაკეთებთ ერთს და განცხადებაში კარგად ჩანს. ჩვენ ერთად, აი თქვენ რაც აიკითხეთ ახლა, თქვენ რაც თქვით ახლა, ჩვენ ერთად მეხედულობაში მოხდა საერთაშორისო თანამეგობრობა და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს დროში ჩვენ ჩამოგვეყალიბდება ერთნაირი ხედვა და ერთნაირი პოზიციას გამოიმუშავებთ. განსხვავებული პოზიცია შეიძლება დარჩეს ხელისუფლება და დარჩეს. შეცვლიან თუ არ შეცვლიან, მაგათ პრობლემებს ეს საერთაშორის დიდი მნიშვნელობა არ აქვს. შეცვლიან, კარგია და ჩვენ ლაღაც შევალთ და ლაღაც გავიმარჯვებთ. არ შეცვლიან და ესე გააგრძელებენ, მათთვის კიდევ უარესი იქნება. მათ არ აქვთ რესურსები ის, რისთვისაც მზაობას აჩვენებს ხშირად სააკაშვილი, რომ მზად არის ის გახდეს დიქტატორი. არ აქვს რესურსები, არც შიდა რესურსები და არც გარე რესურსები. რამ შეიძლება ეს ხელისუფლება აიძულოს, რომ წავიდნენ დათმობებზე და შეცვალონ ის მიდგომები, რაც იყო დღევანდლამდე? ნაწილობრივ მაინც, მთლიანად ალბათ ძალიან რთული იქნება პოზიცია საერთაშორისო თანამეგობრობის. აი ჩვენ ვცელ ვარიანტს, რომელიც 20 გვერდზე მეტი იქნება, მოკლე ვარიანტი გამოვაქვეყნეთ გუშინ. დღეისთვის შეიძლება გქონდეს საუბარ რამდენიმე დღე ამუშავებთ ამას და გამოვაქვეყნეთ აუცილებლად და იქ ჩანს ძალიან კარგად და გაწერილი გვაქვს ბევრი მაგალითი, როდესაც საერთაშორისო თანამეგობრობა ან ამერიკა ან
Европис серьезули политикосы и через какую-то позицию с синима сангаристу цевен. А ими с медзевар техлац. Тумцага туарга уцевен ангарис, киде в Европ. Чуен нехла, и сац мы уитхуют нахет, куен вегарц. Тукатимс, дагадагебебс мохсниян да шиачелебенис, канонису кандабур не ваше гамурит схулия. Дев шиагават чуен вегар мюрю. Та ше декстац вегар мюрю. 20% да пинасет чуен кампания. Мети вер муахерхет. Верц пинасет вегар муагруеб. Теха да вегар сагац сасаулс вер муахтент. Маграм ама саракс принципу лимнишн лоба. Тавария ром ата чуенан. Ром канон сангарис уцевен да эшче узлият уцхуэлебис принципу. А если артешусь, то нам его пробить принципу позиции сда, а их цел вариант, чем белый магальти мухавс, рогору цевен, если не ангаристом, то агат чанда, мы угоним могли вариант, чем армахсу зустат, а я утус президент из Ганскаде вещем другом, чем сопищи, а ти тут из Ганвалубаши, их на нутхо пилеви, чем я зайти, скуди станом шом леви, опять чего леви, им дрессуем отсутствие, сайком отсутствие, это картули ситуация, это имя речи вирене сфират. Им дрессу дай как мне, нескалки полиция смогли требить садари, адвини, их на дай, чили, да, кавет, а равитари пасухер. А если ты реакция вика кетта? Меоре мхрив. Ту аршецвала мидгома Саакашвилис хелисуфлебам. Ткан цинас арамбобт, ро мундоблобас уцхадебт асет арчевнебс, тумца майнц апирებт монацилеობა მიიღოთ. Меоре мхрив, ар пикробт, ро ткан самомрчевелзе ეს цудади мокмедებს და цинас ар гаყალბებულ арчевნებზე აღარ მოუნდებათ უბრალოდ წასვლა. Каргия, да ехлеве ганмартот, ეს რამდენიც ეს კითხვა რჩება. Ჩვენ მარტო არ ვიქნებით. Როდესაც მე ვამბობ, რომ ჩვენ ერთად აი თქვენ კარგად დაიწყეთ, ჩვენი წერილი და ამით იწყება, აქ არის თავი და აი ამას მოახერხებ ჩვენ რომ ჩვენ გვექნება ერთი პოზიცია. ჩვენ და საერთაშორისო თანამეგობრობას გვექნება ერთი პოზიცია და აი ამაში ვარ დარწმუნებული რომ ამას მივახცებთ. Და თუ ჩვენ ერთად რაღაც არჩევნებს არ ვაღიარებთ, საკაშვილს იქ არავითარი თამაში არ აქვს. ამიტომ წინასწარ უკვე მათ დააგროვეს ის კრიტიკული massa დარღვევებისა, დამდენი უმესრობებისა და ნუ ძალადობის თუ გინებავთ. Раз чуен дава хведре тут схвелебс. Ром эс укво излева ими сапузвес ром. Ту чуен арчевнебс. Ту эсен укан арда ихевен. Да чуен саэрташесо там мегубросан эртат. Арчевнебс арцнобт. Мас легитимация арекнеба. Да верапеш шедекс вер мейкебс. Амитом ну эшиньят. Арчевнебс ромаса чуен арцнобт. Чуен марту арвард. Чуен арвицнобт мас საერთაშორისო დამკვირვებლებთან ერთად, საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად. Და აი ამაში მე ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ საერთო პოზიციას და ერთ პოზიციას გამოვიმუშავებთ. ამიტომ მაგის სააკაშვილს ეშინოდეს. არც ცნობ არჩევნების, მაგისთვის კიდე უფრო უარესია, ვიდრე რომ სნოს და წაგებული არჩევნებით გავიდეს. კიდე უარეს შედეგს მიიღებს. კიდე ესეც გავშალოთ, რა შედეგს მიიღებს, უგნებავთ. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ მაგაზე, რადგან კრიზისიდან ქვეყნის გამოყვანაზე ილაპარაკეთ თქვენ განცხადებაში, როდესაც თქვით, რომ თუ მივიღებთ გაყალბებულ არჩევნებს, ჩვენ ერთად მოგვიწევს ამ შედეგების აღმოფხვრა და კრიზისიდან ქვეყნის გამოყვანა. რას გულისხმობთ? ჯერ ერთი პირველ რიგში, რა შედეგები შეიძლება იყოს ზუსტად თქვენი აზრით და რა კრიზისზე საუბრობთ გაყალბებული არჩევნების შემთხვევაში? შედეგები, ის შედეგები, რომელიც შეიძლება გადაცეროს და გააფორმოს ხელისუფლებამ, ისთვის სასარგებლოა და რომელსაც ჩვენ არ ვცნობთ, თქვა და ეს თუ ესეთი მომენტი დადგა, ამის შემდგომ არჩევნები, რომელიც არალეგიტიმური იქნება და არავინ ხელს არ მოუწევს და ვერ გააფორმებს ამას, მე დიდი ხანი ამას ვამბობდი და პირდებოდი და ზოგად კონტექსტებში ვამბობდი, რომ ვერ გააფორმებს. აი ახლა დავიწყოთ კონკრეტული საუბარი, როგორ მოხდება ეს არ გაფორმება, როგორ დავიჭერთ ჩვენ საერთო პოზიციას და ამის საფუძველი გვაქვს. ასეთ შემთხვევაში, ну, სააკაშვილი, ну, სახელმწიფოს მე არ დავასახელებ, ახლა მეზობელი სხვას ჩვენ სახელმწიფოები, ახლო სახელმწიფოები სხვას ისეთი, რომლებიც არ ექვემდებარებიან ამ საერთაშორისო თანამეგობრობის მითითებებს, ისინი არ ცნობენ, მაგრამ მაინც აგრძელებენ ცხოვრებას. ამ სახელმწიფოებს აქვთ რესურსები, ზოგს ნავთობი აქვს, ზოგს ფინანსები აქვს, ზოგს რა და ზოგს რა. საქართველოს არავითარი რესურსი არ აქვს მსგავსი. თანაც არც აქვს შიდა რესურსი. ქართული პოლიცია და ქართული ჯარი საქართველოს მოსახლეობას არ დაუპირისპირდება და ისაც უნდა რომ სამხედრო წყობილება ან რაღაც მსგავსი შექმნას გამორიცხულია. ას არ აქვს ნავთობი და არ აქვს ფინანსური ნაკადები, რის საშუალებითაც შეუძლია რომ ქვეყანა ჩაკეტოს და იცხოვროს, როდესაც გარიდან ყველაფერს აუგზავნებენ და გადაუკეტავენ, ყველა უნკანი გადაიკეტება გარიდან ასეთ შემთხვევაში. ას არავითარი ეკონომიკა არაფერი არ აქვს. სააკაშვილის ძირითადი კონსერვი ბოლო წლების განმავლობაში რითაც ეს ტრაბახოს მუდამ აი ყო მხოლოდ დემოკრატია, რომ ეს აშენებს დემოკრატიულ ინსტიტუტებს და დემოკრატია და ისრაფის ევროპისკენ. როგორც კი გაყალბებული არჩევნების შემდგომ, რომელსაც არ გაუფორმებენ და სააკაშვილი გააგრძელებს ხელისუფლების შენარჩუნებას, მიიღებს კატასტროფას და საშინელებას მიიღებს თანაც ძალიან მოკლე დროში. მაქსიმუმ რამდენიმე კვირა გააგრძელებს. ის რომ საერთოდ თუ არის დღეს თუ წაესვლება მას, თუმცა არავინ არ ღებულობს სერიოზული ხალხი მაგას ხელს აღარ აქვს, ძალიან ბევრი ცნობები ჰქონდა და პრესაშიც იყო ამის შესახებ, რომ არც ერთი ევროპული
სახელმწიფოს ლიდერი მას არ ხვდება უკვე დიდი ხანია და სერიოზულ შეხვედრებს ვერ ახერხებს. მაგრამ ეხლა გასვლის საშუალება მაინც აქვს მას. მას შეუძლია ნებისმიერ ქვეყანაში წავიდეს და იცხოვროს და მათ რიცხვში საქართველოსშიც შეიძლება დაედგომებოდეს თუ დარჩენილ დროში ეს კიდევ თავს არ დაკარგავს და ოდნავ მაინც კანონის ცნობს და კანონიერების პარაგლებში დაბრუნდება. და თუ ამას გააკეთებს, ის გადაიკეთებს ბოლო გზებს და წასასვლელი არ ექნება არსად და კატასტროფით დაამთავრებს საკუთარ ყოფას. მაგრამ საქართველოს ის ვერაფერს აღარ უძლებს და საქართველოს მოსახლეობას მე ამის გარანტიას ვაძლევ, რომ ჩვენ წყნარად არ ავყვებით არაფერს არც ერთ შემთხვევაში დაპირისპირებას და მოწოდებების მსგავსი არ იქნება, მხოლოდ კანონით, მხოლოდ მშვიდობიანი გზით ჩვენ მას ვაიძულებთ, მაგრამ ის საკუთარ თავს შეიყვანს შიხში. ასეთ შემთხვევაში მას აღარ ექნება წასასვლელი არსად. აი ეს მდგომარეობა შეიძლება შეიქმნას მან და შეუქმნას საკუთარ თავს მხოლოდ. თუმცა ბატონობი ძინა 2008 წელს სააკაშვილს გაუფორმეს ის შედეგი არჩევნების, რომელიც მინიმუმ ნამდვილად იდგა ეჭქვეშ. მინიმუმ 10% არა. მინიმუმ იდგა ეჭქვეშ. დიახ. რა გარანტია იმის, რომ ეხლა იგივე არ მოხდება? რა კონკრეტულ ქმედებას ელით, ანუ იმ დიპლომატიურ კორპუსისგან და მათ უკან მდგომი ქვეყნებისგან, ვისაც გააცანით გუშინ თქვენი მოთხოვნები? ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას, მხოლოდ დავიწყეთ გუშინ, თუმცა დაწყებული ჰქონდა გაცილებით ადრე, როდესაც ჩამოსვლაზე იყო ადრე ბათეუთოს და ესე შემდგომ დამკვირვებლების და მათთან ძალიან აქტიურად მუშაობდით. 2008 წელს ძალიან კარგად გაიხსენეთ. აბსოლუტურად განსხვავებული მდგომარეობა იყო მაშინ. აბსოლუტურად განსხვავებული დამოკიდებულება ჰქონდა ზუსტად ამ ქვეყნებს. და არავის ეჭვიც არ ჰქონდა, რომ სააკაშვილი არის დემოკრატიის შუქურა და მარტო პატარა შეცდომა დაუშვა, როდესაც შემთხვევით შეეშალა და შევიდა დამოუკიდებელ ტელევიზიაში, ან შემთხვევით ისემაიქ საქართველოს მოსახლეობა იმ დემონსტრაციაზე და ფიქრობდნენ, რომ აი ეს შეცდომა გააკეთა ამ კაცმა და აგერ გამოასწორებს და ესეა. დღეს განსხვავებულია აბსოლუტურად დამოკიდებულება მისადმი და არავის აღარ უნდა ამის შეგუება. ყველგან ყველანაირი მზაობა არსებობს ამის და ჩვენ ნახეთ 2 ოქტომბერს კი არ დაველოდით. აი როდიდან დაიწყეთ მუშაობა. სანამ ჩავალთ პირველამდე, აი მანამდე იქნება და ნახავენ თვითონაც სააკაშვილის კარგად დაინახავს და საქართველოს მოსახლეობას კარგად დაინახავს, რომ აბსოლუტურად განსხვავებული განწყობა იქნება და არავინ არ გაუფორმებს მაგას გაყალბებულ არჩევნებს. აი მას თვითონაც კარგად დაინახავს და მე დიდი იმედი მაქვს, რომ 2 ოქტომბერი იქნება წყნარი და ლაღი და პირველში დამთავრდება ყველაფერი. და ყველაფერი მორჩება რამე თუ თვითონვე ნახავენ ამას, რომ გაგრძელებას აზრი არ ექნება. თქვენ მომხრეებს ხშირად აქვთ ხოლმე შიში, წამკითხავს ეს სოციალურ ქსელებში, რამდენად კარგად მუშაობს საერთაშორისო თანამეგობრობასთან კოალიცია, რადგან ხელისუფლება გამოირჩევა დასავლეთთან მუშაობის სტილით. რა გინდათ თქვათ, აი ამ ვითარებიდან გამომდინარე, უფრო მეც მუშაობთ ვიდრე ჩანს ეს ზედაპირზე? მოგახსენებთ. პირველი ის შედეგს, რასაც ჩვენ ველოდებით მათთან მუშაობით, მას დამსახურება არის ის, რომ სააკაშვილმა ძალიან ბევრი დაანგრია და ძალიან ბევრი მაგალითებია ამის უკანონობის. მეორე ის, რომ ჩემი შემოსვლის შემდგომ პოლიტიკაში მან საერთოდ ნიღაბი მოიხსნა და ის ფასადური დემოკრატია, რომელსაც ის უცხოეთ საჩვენებდა ამერიკელებს და ევროპელებს, ამის საშუალებაც აღარ მიეცა, აღარ მისცა საკუთარ თავს და აღარ დაუტოვა და მოამრავი დარღვევები განახორციელა. ჩვენს კარგად ვიმუშავეთ, მე ვთვლი, რომ ესე არ არის მარტივი, რომ 10 თვის განმავლობაში თქვა დააწყო სტრუქტურები და ამავდროულად შიგნით და გარეთ კარგად იმუშავა, მაგრამ მე ვთვლი რომ ჩვენ ცუდად არ გვიმუშავნია და მაქსიმალურად ვაფორმებით. მე შეგახსენებთ ჩემი ადვოკატების დამოკიდებულებას. რაღაც ეტაპზე დაიბნენ ჩემი ადვოკატები, რომ ბატონო ბიძინა, ვეღარ გავიგეთ ჩვენ რა პოზიცია უნდა დავიჭიროთ, გონი თქვენ გიხარიათ ესენი, რასაც აკეთებენ უნდა. მე პოზიცია მქონდა ესეთი და ხალხსაც, მოსახლეობასაც უკვირდა, რომ გამოდიოდი ღიმილით. გუშინაც თქვით, რომ ჩემი ერთ-ერთი მიზანი, როდესაც შემოვიდი პოლიტიკაში, იყო, რომ ამათი ნამდვილი სახე მეჩვენებინა. რა თქმა უნდა, და ჩემს მაგალითზე, რომ მე ვიცოდი მოსახლეობა რა დღეში ყავდათ მათ და ძალიან განვიცდიდი, ეხლა ლაღათა ვარ, მე თანასწორი ვარ, მე ჩემ დონეზე, მე სხვაზე მეტი შემეძლო და სხვაზე მეტი ზალადობა განახორციელეს ჩემზე, თუმცა ძალიან ბევრი და უარესებიც არის პრინციპში, ადამიანები დაიღუპნენ ამათი ზალადობით, თქვენიც და ძალიან ბევრი ოჯახი გაუბედურდა. იმედი მაქვს მე ამ დონეზე არ მივალ ალბათ, თუმცა ესეც არ გამორიცხოთ. ყოველ შემთხვევაში თავი გადადებული მაქვს მე და მაგისტრო შემოვედი, ბრძოლაში შემოვედი ბოლომდე და არაფერს არ მიშინია. ჩემს მაგალითზე ამათ დაჭიდათ მეტი ზალადობა, მე უფრო ცოტა ძლიერი პოზიცია მქონდა და ძალიან კარგად ვაჩვენე და გავაფორმე ყველაფერი. ამას ყველაფერს ვაფიქსირებდით. არაფერი დემოკრატიის მსგავსი აქ აღარ არსებობს და ყველაფერი ის ილუზიები, რაც შექმნილი ჰქონდათ ევროპელებს და ამერიკელებს, გაქრა. აი ეს მოახერხეთ ჩვენ ამ მოკლე დროში. და ამიტომაც გვაქვს დიდი იმედი, რომ ჩვენ საერთო პოზიცია თითქმის გვაქვს უკვე, საერთო ხედვა ჩვენ საერთო შეცვლა თანამეგობრობასთან თითქმის ჩამოყალიბებული გვაქვს, მაგრამ ის ვაკუუმი რაც გაჩნდა და ხალხს შეეშინდა, რომ აი მიგვატოვეს ამერიკელებმა და მიცეს მწვანე შუქი, ან ევროპას ეს არ აინტერესებს. ერთი რომ კარგად გააცნობიერონ და გააცნობიერეთ ხალხო, აი მოსახლეობას მიმართავ, რომ ჩვენს გასაკეთებელს არავინ არ გააკეთებს, არავინ არ დაგვილაგებს ჩვენს სახლს.
იმის შემდგომ, როდესაც ჩვენ კოალიცია ჩამოაყალიბეთ სწორედ, სწორ წინააღმდეგობას უწევთ, სწორ პოზიციას ვიჭერთ, აი აქ გამოჩნდება ახლა ნახეთ როგორ თანადგომა იქნება და როგორ სწორ პოზიციას დააფიქსირებენ ისინიც. როდესაც მარდო სააკაშვილი იყო თუგნებავთ და ოპოზიცია ვერ იყო ისეთი სიმძლავრის და ისეთი სიმძაფრის, ვთქვათ, როგორც დღეს 2008-ში თუგნებავთ, 2008-ში იყო. დიახ. ამასაც დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. თუმცა მაშინაც სააკაშვილს უკვე აღარ ეკუთვნოდა ხელისუფლება და მან მოახერხა ეს გააყალბა. Да, а и შეცდომები ჩვენ კარგად გავითვალისწინეთ. დიდი ხანია უკვე მუშაობთ მათთან, უამრავი მასალა მივაწოდეთ. მზაობა იქაც დიდია, დარჩენილ ერთ თვეში, აი გაჩვენებთ დარჩენილ ერთ თვეში, რომ მზაობა იქნება და განცდა სულ სხვა და აღარ იქნება ქართველებს იმის შიში, რომ აი ხელს მოაწერენ და გაუფორმებენ სააკაშვილს, რა შედეგიც არ უნდა დადოს, არ მოხდება ეს. მოვისმინეთ ეუთოს შეფასებები, ევროსაბჭოს შეფასებები, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, რომ ლენინიზმის ნიშნებს ხედავენ ისინი საარჩევნო კამპანიაში, მაგრამ ჯერჯერობით ასეთი მკაფიო განცხადება არ გაკეთებულა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. თქვენც აი გუშინ გისმენდი და ძირთად ევროპაზე აკეთებდით აქცენტს, რატომ? ელჩი როგორც ეს ევროპა ახლა სიდათ ევროპას მიგენებს, საერთაშორისო უფრო იოლია მე მგონი სათქმელად, საერთაშორისო თანამეგობრობა ერთად უნდა თქვა, რომ ამერიკას იგულისხმებოდეს ან ამერიკა და ევროპა. უბრალოდ მომკლის სინადაგის. ეს ეუთოს წევრიც, ასე რომ ეს ეუთო არაფერს არ გააკეთებს. ამერიკა არის იქ დომინანტი სახელმწიფო, ეს ყველამ კარგად უნდა იცოდეს. თუმცა საელჩოს გულისხმობ კონკრეტულად. თქვენ ისით, რომ ეს ობიექტური ვაკუუმი შეიქმნა ელჩის ცვლილებასთან დაკავშირებით. შემდეგ კვირაში უკვე 1 სექტემბრიდან ველოდებით ახალ ელჩს. Да, мне кажется, რომ ამერიკის საელჩოც და ამერიკის სახელმწიფოს პოზიციაც იქნება ისეთივე, როგორც ევროპელების და საერთო პოზიცია იქნება. Мы ძალიან მოუთმენლად ველოდებით საერთაშორისო მეალისებას შეკითხვა შეიძლება არ კონდეს თქვენ მაკეინის შემოსვლას. აპირებდა წინაკვირაში რაღაც ინფორმაციას ჰქონდა ჩემთან. ჩემთან შეხვედრას აპირებდა. მე მგონი რომ ბოლო ბასტიონი თუ როგორია ქართული ასე თქვა ბასტიონი. ბოლო მეგობარი მე დავარწმუნებ და ძალიან ველოდები შეხვედრას მასთან და დარწმუნებული ვარ თითქმის რომ მაგასაც დავარწმუნებ რომ სააკაშვილი ის კაცი არ არის რომელიც მას გონია და პირადად შეხვდებით მაკეინს. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მოხდება შეხვედრა და ძალიან ვემზადები რომ ვემზადები არ არის ანუ ჩიტება სპეციალური მომზადება. მაინტერესებს ძალიან შეხვედრა და დარწმუნებული ვარ რომ მასაც შეუცვლი დამოკიდებულებას. განცხადების თემა რომ ამოვწუროთ. რეალურად რა იყო თქვენი მიზანი მაინტერესებს? იყო ის რომ მართლა მოხდეს ზეწოლა ხელისუფლებას და მართლა შეცვალონ მათ მიდგომები თუ იყო ის რომ თავიდანვე პრევენციისთვის შემდეგ თუ ცუდი განვითარება მოხდება მოვლენების თქვენ უბრალოდ აჩვენებთ საერთაშორისო თანამეგობრობას რისი შეცვლა გსურთ იმისთვის რომ არჩევნები ჩატარდეს ობიექტურად რომელია ძალიან რეალური და ძალიან რეალურად გეტყვით ახლა ჩემი მიზანი და ძალიან კარგად ხონდა ჩამოყალიბებული ჩემი მიზანია რეალურად რომ ჩვენ მე ჩვენს გუნდს და საერთაშორისო თანამეგობრობას კონდეს ერთი პოზიცია და ამას მოვახერხებთ აუცილებლად. დანარჩენი სააკაშვილმა თვითონ გადაწყვიტოს. ჩვენ ჩამოგვეყალიბდება ერთი პოზიცია, ამაში ვარ დაცმობილი. ერთი ხედვა გვექნება და ამაზე ვიმუშავებთ ძალიან ძალიან მაგრად და უკვე დიდი მზაობა გვაქვს ამისთვის. აი ამას მივახცევთ ჩვენ აუცილებლად, რასაც მეპირდები საქართველოს მოსახლეობას, რომ ჩვენ გვექნება ერთი ხედვა, რატომ გარ ესე დაცმობილი ძალიან მარტივად. იმიტომ რომ მათ ისინი რა არის კანონი, განსხვავებით სააკაშვილისგან და მის ხელისუფლებისგან, მათ ისინი რა არის ობიექტურობა, რა არის მცდარობა და რა არის ზალადობა და ის ფაქტები ისეთი გვაქვს რომ იმის არ დანახვას ვერ შეძლებენ და არ გამოუვათ თუ ვინმე სურვილი ამის დაშიფა. აუცილებლად ჩვენ ვაჩვენებთ და დავამტკიცებთ იმ კანონდარღვევებს და იმ ზალადობას რაც უკვე ხელისუფლებამ ჩაიდინა და ჩვენ ვიქნებით ერთნი. გამომდინარე აქედან მიიღებენ ჩვენს შეთავაზებებს და იღებენ უკან და დაბრუნდებიან ნაწილობრივ მაინც კანონიერების შარჩოში. ძალიან კარგი. მე როგორ გითხრათ ახლა დიდი იმედი ამის არ მაქვს, თუმცა რაღაც შანსი ამის არსებობს. მაგრამ ამას დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს სააკაშვილი რას იზამს. თავარი არის აი ეს, რომ ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობას დავიყენებთ გვერდით და თუ იქ ვინმე სეჭვი აქვს, ვაიძულებთ რომ ნახონ ყველა მასალა. და ყველაფერს ჩაზუდნენ ბოლომდე და არ იქნება თიქ ფორმალური გაფორმების საშუალება არ იქნება არავის. თუმცა არი ფიქრობთ რომ მე რაღაც ხელების ამოგერხებს ვაპირებ იქ შალბასთანაც ხონდა მსგავსი შეკითხვა. არ დაჭირდებათ იქ ძალიან კარგი ხალხია, ძალიან კარგი ქვეყნებიდან ჩამოსული ხალხია. მათ იციან რა არის დემოკრატია, იციან რა არის კანონი და ამიტომ არის ესეთი დარწმუნებული რომ ძალიან მარტივი დასანახია ის რაც გააკეთა ხელისუფლება. ისეთი უმეცარი დარღვევები აქვს, ისეთი აბსურდული გამოტანილი დასკვნები აქვს სასამართლოს რომ იმას სასამართლო აღარ შეიძლება ეწოდოს. რო საუბრობ რეაქციებზე უყურებ რომ არაჟერა თუ ესეთი სისულელი შეიძლება სასამართლომ გააკეთოს. ამიტომ ვარ დარწმუნებული რომ ეს ნორმალური ხალხია. ამათ იციან რა არის კანონი და მისი უზენაესობა. აუცილებლად ერთ პოზიციას ჩვენ გამოვიმუშავებთ. სააკაშვილი და ხელისუფლება რაც უნდათ ისკნა. უნდათ დააქვემდებარონ იმ მოთხოვნებს რაც აუცილებლად იქნება, უნდათ არ დააქვემდებარონ.
მათ მეორე თამაში არ აქვს, ისევე როგორც თავში ვაცხადებდი რომ ამდე შეცდომებზე სისულელეებს აკეთებს, იმიტომ რომ მას სწორი სულები არ აქვს, აქაც არ აქვს ბევრი სულები, მაგრამ სწორი სულა მაინც ისაა რომ დაექვემდებარ და მე ურჩევდი კიდევ ერთხელ რომ გონზე მოეგნონ, ამით შეინარჩუნებენ საკუთარ მომავალს. მათ დარჩათ ერთადერთი არჩევანი. ქვეყანას ვერაფერს ვერ უზრავენ, ჩვენ ვერაფერს ვერ დაგვაკლებენ, მათ შეუძლიათ დაიტოვონ პერსპექტივა თავის საკუთარი, ან არ დაიტოვონ. აი ეს არჩევანი მათ მიეცათ და რა თქმა უნდა მე ურჩევდი რომ დაექვემდებარონ კანონს და როდესაც ამბობთ რომ დაექვემდებარონ კანონს, როდესაც საუბრობთ კანონის უზენაესობაზე, იმას რომ მიმოქმედებთ კანონიერების ფარგლებში. ბატონო ბიძინა, ჩვენ გვაქვს კანონები, რომლებიც მათმა უმრავლესობამ მიიღო და ხშირად როდესაც იღებდნენ ამ კანონს, ძალიან ბევრი პრეტენზია გასჩენიათ მათ შორის არასამთავრობო. მე მეორე შეკითხვა. კანონი კი არა, ჩვენ სამართლიანი სამართალს უნდა დაექვემდებარონ, სამართლიანობას უნდა დაექვემდებარონ. რამდენადაც კანონის უზენაესობაზე როდესაც არის საუბარი, ჩვენ მერტმა საყვარელო მოსამართლემ მასალა სათა შორის ჩამისწორა რომ ბატონო ბიძინა ნუიყინებთ მინდია უგრეხელიძე თუ გაგიგიათ ბატონო მინდია ჩამისწორა რომ ნუიყინოთ ბატონო ბიძინა კანონის უზენაესობას სამართლის უზენაესობა უნდა იყოს რომ ძალიან ბევრი კანონი აი რა კარგად დამისვით შეკითხვა აი ხოლმე როდესაც სვანეთში ვიყავი საღამოთი ვიყავი სახლში საკანელიზესთან და იქ იყო ბატონო მინდიას და იქ მითხრა რომ ტერმინები იხმარე უფრო მეტად სამართლიანობა და სამართლიანობის უზენაესობა რამდენადაც კანონის ძალიან დიდი ნაწილი რაც თქვენ ახლა გაშალეთ ისეთ კანონებს ღებულობენ მათ რიცხვში კონტროლის პალატას რაც მიანიშეს იქ უკვე დაარღვიეს და მისი უზენაესობით სარგებლობენ ზუსტად ახლა ამ უკანონება ეს კანონი არ არის ეს რაღაც აბსურდია და მისი უზენაესობა მიიყვანა გაგრას სადაც მიგუყანა ჩვენ და იქ მივედით შესაბამისად სამართლიანი კანონების სამართლის უზენაესობა უნდა იყოს და აი თქვენი კითხვას მე მგონი ზუსტად ამას ეცნობოდა და კარგად გაშალეთ მინდა რომ შევეხოთ ლოპოტის ხეობას ძალიან ძიმე თემაა ეს ბოლო დღეების მანძილზე და პრინციპში ძალიან ბევრი რამე არის გაურკვეველი, მაგრამ სხვა კუთხით მინდა შეკითხვა დავსვა საარჩევნო კონტექსტში. ნაწილობრივ შეიცვალა თქვენი გეგმები, მაგალითად გადაიდო თელავში დაგეგმილი აქცია. კიდევ რა იცვლება თქვენს პოლიტიკურ გეგმებში იმის გამო, რაც მოხდა ლოპოტაში? ეს ძალიან დიდი ანალიზი დაჭირდება ამას ყველაფერს. ეს არ მოხდა ჩემი აზრით შემთხვევით. ეს დიდი ეჭვი გამოთქვი, გუშინ შემეკითხნენ ჟურნალისტები და დღეს შემიძლია გავაღრმავო რომ ამ ხელისუფლების დობა არ აქვს და მუდამ ეძებენ ინტრიგას და ავანტიურას. მე მგონი რომ ახაც ეს შემთხვევით არ მომხდარა და ის რაც უფრო მეტი დრო გადის, უფრო მეტი მეტად მიღმავდება ეჭვები. გუშინ თქვა შეგახსენეთ ეს კონფერენციაზე და ჟურნალისტთან მქონდა რეალტივისტთან პოლემიკა მქონდა და დავსი შეკითხვა ესეთი რომ სად გაგიგიათ რომ აიყვანეს მძევალი და ტერორისტს არ აქვს მოთხოვნა. სამი დღეა გრძელდება ოპერაცია, არც ერთი ხელისუფლებას არ გაუჟღერებია და არ უთქვამს რა უნდათ მათ. ну амазе так вот тасва сапиревда ხელისუფლების და ძალიან უსუსურად გამოუვიდა მაგრამ 20 წუთი არ გასულა ისე მათმა ტელევიზიამ უეცრად მითხრეს რომ მე მგონი აი 20 წუთში გააკეთეს ხმედება ისე მძაფრად მოითხოვეს სად გაგიგიათ რომ ტერორისტი მძევალს იყვანს და მოთხოვნა არ აქვს სად არის ეს მოთხოვნა გამაგებინეთ და აი 20 წუთის შემდგომ სადამ გზელდებოდა პრესკონფერენცია ისევ ამ ხელისუფლების ერთ-ერთმა ჟურნალისტმა მითხრა რომ აიო თურმე გასულა უნდათ და ამისთვის აიყვანებს ზევლები. და ახლა იქ რომ ნახავთ ნიუანსები იმდენია, ახლა საუბარი მქონდა ამ დილის სანამ თქვენთან მოვიდოდი რომ როგორ საუბრობს თქვა ერთი ძევალი გამოცვალეს მეორეზე როგორ წნარად ლაღად მეორე მესამეზე მე აიქიდან გადით ბიჭებო და ისე წადით და რაღაც. ძალიან ბევრი კითხვები რჩება რა, ისინი შემოდიოდნენ და გადიოდნენ მუდამ და ამისთვის ხალხისგან ცირად ღირდა რომ სამი ადამიანი დაიღუპა. ანა ძალიან მაგარი ბიჭები და სამძიმარი გამოუცხადათ კიდე. ის არის რომ თქვენი მომხრეები იყვნენ. საქართველოს და ჩვენს ოჯახში. ორი მე არ ვიცნობდი არც ეს, მაგრამ ჩვენი ბიჭები ცნობდნენ ძალიან და ძალიან ცდილობდნენ ჩვენსკენ გადმოსვლას. წამოსვლას კი უნდათ იქიდან, ერთ-ერთი მსოფლიო და ევროპის ჩემპიონი. ყველანი კარგი, მაგას არ აქვს მნიშვნელობა ჩვენი მომხრე იყო თუ არა, ესენი იყვნენ ჩვენი მოქალაქეები და საერთოდ ადამიანის დაღუპვა არც ერთი სასარგებლო ადამიანი ძალიან. მოდი ცხოვროს მოკლედ როით და ესეთ ხელოვნურ ქმედებებით ერთი კაცის ვიღაცის გაუაზრებელ და დაუგეგმავი და ესეთი გადაწყვეტილებით იღუპება, რა თქმა უნდა ძალიან სამწუხაროა. მაგრამ პოლიტიკურ გეგმებს თქვენსაც როგორ შეეხება? პოლიტიკურ გეგმებს მე მგონი რომ ეს ბევრად ვერ შეცვლის, ერთადერთი ეს თელავი იყო. თელავსაც დღეს გადავწყვიტავთ როდის დავგეგმოთ შეხვედრა. მაგრამ ძალიან სამწუხაროა რაც მოხდა და ეს კიდევ გაანალიზდება, კიდევ მივიღებთ ჩვენ ინფორმაციას დამატებით, მე კიდევ ვიკავებ თავს რომ ბოლომდე არ გავშალოთ, არ დავაკეთო ანალიზი, მაგრამ კითხები ძალიან ბევრი შეიძლება და ძალიან დიდი ეჭვი რომ ისევ გაუაზრებელი ან და გააზრებული და არა ადამიანური დაგეგმილი იყო, ან გაუაზრებელი, ან გააზრებული, ეს კიდევ უარესია, უფრო ამძიმებს, კარგად გესმის, თქო, რაც მოსვეთებში, ანდაც გააზრებული, რაც გააკეთეს და
შედეგი რაც არის, ეს ძალიან ცუდია ქვეყნისთვისაც და დაღუპულები ხვავს. ძალიან დიდი ინტერესია კოალიციის საარჩევნო პროგრამასთან დაკავშირებით. საინტერესოა, როდის გახდება ეს პროგრამა უკვე ბეჭდური სახით საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი, თუმცა მთავარ კითხვას ბიძინა ივანიშვილი პასუხს გასცემს რეკლამ ბლოკის შემდეგ. Თავარ კითხვას ბიძინა ივანიშვილი უპასუხებს, ბატონო ბიძინა, საარჩევნო პროგრამა საზოგადოებას ძალიან აინტერესებს, რომ გაეცნოს, თუმცა ძირითად ხაზებზე თქვენ საუბრობთ, როგორც წესი, თქვენს ბოლო დროინდელ გამოსვლებში. როდის გახდება ხელმისაწვდომი საზოგადოებისთვის? ჩვენ უკვე ჩაუშვით ეს დასაბეჭდად, დაბეჭდის პრობლემაც გვაქვს, საუბრად დიდი ხანია გვაქვს და ძალიან დიდი ამოცულობით, მე მგონი 120 გვერდზე მეტია. Типографиები და ეს მონი სადღაც თურქეთში თუ სადღაც აპირებენ დაბეჭდას აქვს. ძალიან დიდი პრობლემაა, ჩვენ ხო არავინ არაფერს არ გვიკეთებს, ყველა სხვადასხვა აგზალული აქვს და ყველა გაფრთხილებულია საშინლად. მე მგონი რომ უახლოეს დღეებში, აი ორშაბათ სამშაბათსაც შეიძლება კი ვიხილოთ. მაგრამ პროგრამა გამზადებულია უკვე დიდი ხანია, დაბეჭდის პრობლემები გვაქვს და ამდენსაც საქართველოში ვერ ახერხებენ, მგონი თურქეთში ნახეს და იქ აპირებენ დაბეჭდას. Типографиები ყველანი გაფრთხილებული არიანო, ჩვენთან სამსახური არ შეიძლება. Თავი პრიორიტეტი რა არის თქვენი აზრით, თქვენი საარჩევნო პროგრამის, რითიც განსხვავდება ის სხვა პარტიების პროგრამებისგან? ახლა განსხვავდება, ეს ძალიან რთული სათქმელია, იმიტომ რომ ახლა ორჯერ ორი ყველამ ვიცით რა ჭირს ჩვენს ქვეყანას და რა უბედურებაც ჭირს და ისი გამოსარებაც გვინდა. და ამაში თქვათ მე ტელევიზიიდან ნახე რამდენიმე ჟურნალისტმა გააკეთა, რომ აი რაღაც, აი რიდგან სხვავდება, აი რა უნდა მოიგონ. ვერაფერსაც ვერ მოიგონებ ისეც, რომელიც ამათ არ უთქავს. აი რატომ თვითმართველობაზე საუბრობ თქვენ, მაგალითად ხშირად და გაძლიერებაზე თვითმართველობის, რაზეც არ საუბრობთ? ხო, ამაზე არ მოდიან პოლემიკაში. ძალიან კარგად გაქვთ ყველაფერი დაჭერილი სხვადასხვა შეზე და ნახული. რა თქმა უნდა, თვითმართველობა არ აწყობს მაგათ და არც გამონხორცელებიათ პირიქით მოშალეს, რაც შეიძლება და ეს აუცილებლად იქნება ჩვენი მართვის სტილი და აი ამაზე მაქვს და ამის იმედი მაქვს ყველაზე მეტი, რომ საქართველოს მოსახლეობა მისწავლოს ხელისუფლებას, რომ მოსთხოვოს ადგილიდან უნდა დაიწყოს და უფრო იოლია აი თავისივე მეზობელი რომ ეყოლება გამგებლად და საკრებულოს წევრი. და რაც მთავარია, ჩვენ ადგილობრივ არჩევნებში უფლებას ვაძლევთ გამოწვევის, აი მას შემოვითან ჩვენ. თუ არ მოემსახურა და არ შეასრულა ის პირობა, რაც დადო, ეგ მოსახლეობას უფლება ექნება დროის დამთავრებამდე გამოიწვიოს დეპუტატი უკან. აი ამით უნდა ვისაუბროთ ჩვენ მართლა. ჩვენი პრობლემა და ჩვენი უბედურების სათავე არის იქ, რომ ჩვენ არ ვიცით ჯერ არ გვაქვს გამოცდილება, იმიტომ არა რომ სხვაზე ვარესნიოთ. არა გვაქვს შესაძლებელი გამოცდილება და არ ვიცით როგორ ავირჩიოთ სწორედ და მე როგორ მოვთხოვოთ ხელისუფლებას. და რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი პრიორიტეტი ჩვენი არის, მაგრამ ძირითადი პრიორიტეტები რაც ჩვენ ვამბობთ, რომ სოფლის მეურნეობა ჯანდაცვა და განათლება, ეს ახალი არაფერი არა. თუ გინებავთ მაგრიტიკეს შეერ და მაგრიტიკეს ჩვენ სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით, მაგათ მათი იდეოლოგები და ძლიერი სპეციალისტები გამოვიდნენ, როგორ შეიძლება და სოფლის მეურნეობა წამქებიანი დარგია და ესე შემდგომ. და ბოლოს ადგნენ 4-ზე გადაამრავლეს ეს ყველაფერი და თქვენ იგივე ერთ-ერთზე. ოღონდაც აი რამდენი მივიდივარ ჟურნალისტ რამდენი მეკითხება, არც ის შემთხვევას არ უშვებ და აი არც ახლა არ გავუშვებ შემთხვევას. ამდენი შეკითხვა დავსვი და ვითხო, სად არის ეს ფული, რით აფინანსებენ აი შემდგომ წელს, 2013 წელს და მათ ბიუჯეტი უკვე მზად უნდა ქონდეს წესით. გვაჩვენონ რამდენი იქნება სოფლის მეურნეობა გაწერილი ბიუჯეტში და წყარო მისი არ აქვს ფული და ამიტომ ვერ პასუხობენ, იტყუებიან, ცრუობენ და ამაში რო გავეჯიბროთ ჩვენ ეს არ გვინდა. ჩვენ ვერაფერს ისეც ვერ ვიტყვით, კარგად შემახსენეთ ადგილობრივი თვითმართველობა, რამდენადაც ეს მოშალეს მათ და ანგრიეს, ახლა ამას ვეღარ უბრუნდებიან და ამაზე არ რატომ ვეღარ უბრუნდებიან? ეშინიათ დეცენტრალიზაციის ხელისუფლებას თუ სხვა? რა თქმა უნდა, ერთი კაცი მართავს ეს ქვეყანას და მის იდეოლოგიაზეა დაფუძნებული. არ გაგვიმართლე ახლა ცოტა უფრო ნიჭიერი რო ყოფილიყო ეს კაცი. თუმცა ჩვენ ამბობდით ნიჭიერიაო, მე მახსოვს ჩემს გადაცემას. ნიჭიერებას ოღონდაც ერთი ნაწილი, ინტელექტი აქვს. ოღონდაც ნიჭიერებას მე 50-50-ზე დავხევი პირობითად. ინტელექტი, რომელიც ცოდნისა და გენეტიკისგან შედგება, მეორე მხარეს არის ფსიქიკა. ამ ორის შეერთება იძლევა საერთოდ ნიჭიერებას და აი პრობლემები არის, მე მგონი, რომ დაბალანსება ჭირდება მის ხასიათს ცოტა და ხასიათის პრობლემა ძალიან ჯიუტია. სხვების მოსმენა არ იცის, ხასიათი არ აძლევს ამის საშუალებას. მე არ მინდი ახლა რომ რაღაც ეს გადაიზარდა. აი დაუბრუნდეთ პროგრამას, დაუბრუნდეთ კიდევ ერთი განსხვავებული რაც ალბათ იქნება თქვენს პროგრამაში, რადგან აკეთებენ თქვენი გუნდის წევრები ამაზე აქცენტს. ეს არის ოკუპირებული ტერიტორიები და ამ პრობლემის მოგვარების თემა. თვითონ აღარ საუბრობენ ამ შენობას ამბობთ. ხელისუფლება არ საუბრობს და აი რატომ არ საუბრობს პირველ რიგში, ეს მაინტერესებს. აღარ დარჩათ რესურსი? რა თქმა უნდა არ ჩანს და რა უნდა თქვა რომ თქვა. რისი გაკეთება შეიძლება და გააფუჭეს? მე მხედრობაში მაქვს რომ სამშვიდობები რომლებიც იდგნენ და ამ პროცესების გამოჯებასება და წინსაცება შეიძლება და რეალურად მათეთ შეხში შეიყვანეს და რეალურად ოკუპირებულია დღეს ეს ტერიტორიები. რა თქმა უნდა მათი უმეცარი ქცევები არის სამი საფუძველი ძირითადი და არა ის
ვითაც უნდათ მუდამ გაამართლონ, რომ რუსეთი ემზადებოდა რამდენიმე წელიწადი. კი ბატონო, ემზადებოდა რამდენიმე წელიწადი, არა რამდენიმე საუკუნე, მე სულ ვეხმარები. რუსეთი სოციონება იყო დიდხანს კავკასიის საკეთ გადმოსულიყო. ემზადებოდა რა, განსაკუთრებულ შეერაღებას აპირებდა ჩვენთან საბრძოლოდ რა, რა მზადობა და რა მზადება ჰქონდათ, რომ ამას ამბობენ. რაც ჰქონდათ საჯარო ძალა, თქვათ, სამხედრო ძალა რუსებსის, ის ძალა ჰქონდათ და სპეციალურ შეერაღებას არ აპირებდნენ ჩვენთვის. თუმცა 2006 წლიდან ვემზადებოდითო. კი ბატონო, 2006-დან არა, იცრუობენ რუსები, როდესაც 2006-ს ამბობენ. ვამბობ, რამდენიმე საუკუნეა მზაობა აქვთ რუსებს, რომ როგორმე გადმოვიდნენ აქეთ. და დავეხმარები აი ჩვენს ოპონენტებს, ხელისუფლების იდეოლოგებს, ამას რომ ამბობენ. კი ბატონო, ჰქონდათ მზაობა, მაგრამ რა მზაობა, ვისთვის ემზადებოდნენ? რამე გაიგეთ, რომ ახალ შეერაღებას ქმნიდნენ, განსაკუთრებულ საქართველოს საბრძოლოდ, რომ ვერ მოგვერებოდნენ? არა, ელოდნენ მიზეს, საბაბს ელოდნენ. თორე ეს ოცნება დიდი ხანი აქვთ, აი ეს მიზეზი და საბაბი ყველაფერი გაუფინა სააკაშვილმა. გივიჯი ჯინაძე ვახსენე ერთ-ერთ შეკრებაზე, ჩემი მეგობარია, კარგი ანალიზი უნდა აქვს, მოგვიარალი, გეცოდი მაგას ქართული ხმების. დღემდე ვერ ვარწმუნებ, რამდენი პოლემიკა ჰქონდა, რომ სააკაშვილი რუსეთის კაცია. იმდენად გაუკეთა ყველაფერი, რაც შეიძლებოდათ მათ, რომ არ არსებობს, რომ ეს ვერაფერს ვერ დავარწმუნებ, თუმცა მე ჩემი მეთოდოლოგია მაქვს, რა იყო მიზეზი. უპასუხეთ რა კითხვა სავსე მგონი შორს ავედი. არა, უპასუხეთ რომ არა აქვთ რესურსი. თქვენ რა რესურსი გაქვთ? რა თქმა უნდა, რესურსი არ აქვთ. თქვენ რა რესურსი გაქვთ? რას თავაზობთ თქვენ სამომრჩეველს? იოლი პროექტი და იოლი ვარიანტი არ გაგვაჩნია, რა თქმა უნდა, და ეს დახაზული და დახაზული კონდეს რომ როგორ დარანაირად. ამის ძირითადი გასაღები არის კლასიკური ვარიანტი, აი შორი ვარიანტი და დღეს შალომ დააზუსტა მგონი შალვასთან მიყავი, რომ 5-10 წელიწადი, 5-10 წელიწადი აბსოლუტურად საკმარისია იმისთვის, რომ ჩვენ საინტერესო ქვეყანა უნდა ავაშენოთ. რეალურად არა ფასადურად დემოკრატიულ ინსტიტუტებზე დაფუძნებული რეალური ეკონომიკის აღზევება, რეალურად საქართველოს მოსახლეობა უნდა დასაქმდეს და ეს არის ჩვენი ძირითადი პრინციპი. რეალურად უნდა გაიზარდოს შემოსავალი ქართული ოჯახების და ღირსეულად უნდა შეძლოს საკუთარი ოჯახების რჩენა. რეალურად თბილი და საინტერესო ქვეყანა უნდა გახდეთ. ჩვენ ამის შემდგომ გაუჩნდებათ ოსებსაც და აფხაზებსაც სურვილი, რომ დაბრუნდნენ უკან და გარდა ამისა რუსეთის ფაქტორი არ უნდა გამოვრიცხოთ. აა ბევრი პრობლემებია ჩვენს. კარგი დრო უნდა მოვზემოთ, სწორი დიპლომატია უნდა ვეხმაროთ. ეს არ იქნება მარტივი ახლა, რომ მოведი ჩვენ და უეცრად ვთქვათ რუსები გვეთქვენ მობრძანდით. არა, ეს რთული პროცესია. მათ ამის სურვილი გააჩნდათ, ეს უბედურება დატრიალდა, მაგრამ სწორი ქცევით აუცილებლად ჩვენ მოახერხებთ ტერიტორიებსაც დავიბრუნებთ და ჩვენ სტრატეგიასაც არ შევისვლით და ევროპისკენ სტრაფასაც არ შევანელებთ. საბოლოო შედეგი ტერიტორიებთან დაკავშირებით რა შეიძლება იყოს? ოპტიმალური და ძალიან რეალისტურად რომ შევხედოთ ოღონდ. საბოლოო შედეგი თქვენ გაქვთ ხელობაში ოდესღაც 5-10 წელი თუ ადრე? საბოლოო დაბრუნება თუ რა? მიზანი რა იქნება ამ ტერიტორიების მართვაში? რესპუბლიკები დაერქმევათ, ამათ თუ სახელებზე არ არის საუბარი, ხო? არა, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ შემადგენლობაში ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა და ის სტატუსი, თქვათ, სტატუსებზე საუბარი, ნუ ეს მარტივი გასარკვევი იქნება და გასაგები იქნება ყველასთვის და მისაღები უნდა იყოს ოსებისთვის, აფხაზებისთვის, აქ არ უნდა იყოს ხელების ამოგრეხვით და ძალადობის პრინციპი. ესენი ჩვენი ძმები არიან, ჩვენ მათ უნდა მოიქცეთ ისევე როგორც მეფს ექცევიან, მოიქცეთ ადამიანურად და მათ უნდა კონდეს წმუნებულება იმის, რომ კი არ ებრძვიან და კი არ ძალადობენ და კი არ ემუქრებიან, არამედ ახსენებენ, რომ ჩვენ ძმები ვართ და ჩვენ უნდა გქონდეს საშუალება იმის, რომ დავარწმუნოთ და ამას შევძლებთ. აი დღეს მე შალვასთან გონი შორს ავედი, რომ საუბარში რომ ძალიან ბევრი მაქვს მე ამაზე ნაფიქრი და ძალიან კარგად ვიცი როგორ, მაგრამ ჯერ უნდა ჩვენი საკუთარი ყოფა და საკუთარი დემოკრატიული ინსტიტუტები, საკუთარი ეკონომიკა და პარალელურ რეჟიმში რა თქმა უნდა რუსეთთანაც და სხვა სახელმწიფოებთანაც, სხვა მეგობრულ სახელმწიფოებთანაც უნდა გავაგრძელოთ და გავაღრმავოთ ჩვენი ურთიერთობები და ეს უნდა მოხდეს. თუ არ მოხდება სწრაფად, ძალიან სწრაფად ესნელია, მოხდება აუცილებლად 5-10 წელიწადში, ჩემი აზრით ეს, რომ რეალური ეს არის ყველაზე გვიანდელი პერიოდი, რასაც მე გეუბნებით. ეს იმიტომ ვიცი, რომ ამ პერიოდში შენ მოახერხებ და ძალიან საინტერესო ქვეყანა იქნება საქართველო. საინტერესო იქნება აფხაზებისთვის, საინტერესო იქნება ოსებისთვის, საინტერესონი გავხდები ჩვენ ევროპელებისთვის და ამერიკელებისთვის და გაცილებით მეტ პატივს და გაცილებით მეც დაგვეხმარებიან და დაგვიდგებიან და ამავდროულად კიდევ რუსეთში რაღაცები ალბათ შეიცვლება და ურთიერთობების დაბადება. მინდა შევეხოთ ნატოს თემას. გამოცემა ატლანტიკთან ჰქონდათ ინტერვიუ, ჟურნალისტმა დაგისვა შეკითხვა, როგორ წარმოგიდგენია თო თან ნატოში გაწევრიანება საქართველოს, რადგან თქვენ თქვით, რომ ეს არის აუცილებელი გარდაუვალი მიზანი საქართველოსთვის და პარალელურად რუსეთთან ურთიერთობის დარეგულირებაო და თქვენ უპასუხეთ, რომ შეძლებთ იმას, რომ დაარწმუნოთ რუსეთი, რომ ნატოში საქართველოს გაერთიანებით მათ არანაირი პრობლემა არ შეექმნებათ. როგორ უნდა დაარწმუნება? ეს მარტივი არ არის, თქვათ, ამ არგუმენტაციას. არგუმენტი არის მარტივი, თქვათ, ერთი მხრივ, მეორე მხრივ ეს არ არის, თქვათ, ჭეშმარიტება, რომ ამას ერთ-ერთზე მიიღებენ და გაიზიარებენ. ის რომ
რუსეთისთვის არ არის სასარგებლო ესეთი სეპარატისტული ტერიტორიების ქონება, ეს ძალიან მარტივი საანალიზო ნებისმიერი პოლიტოლოგთან მის რუსეთის გარემოში და უსაფრთხოებას ძალიან ასუსტებს და ძალიან პრობლემას უქმნის და შეუქმნის მომავალშიც. ინტერესთა თანხმედას ვიყენებ ხშირად, რომ აი ეს მაქსხედელობაში რომ ინტერესთა თანხმედა რუსეთისთვისაც ესე არ არის საინტერესო. ესეთი ტერიტორიები, რომ რუსეთს რომ არ აქვს პერსპექტივა მათი მიერთების თქვა და მითვისების ბოლომდე, ესეც გასაგებია 21 საუკუნეა და ეს ყველაფერი შეუძლებელია. არ გამოვიყენებთ ყველაზე ცოტა, ახლა სასწაულს ვერაფერს ვერ მოვიგონებთ რა უთრათ რუსებს, მაგრამ ყველაზე ცოტა იმ რიტორიკას არ გამოვიყენებთ, რასაც სააკაშვილი იყენებდა მუდამ და როგორც წითელ ნაჭერს ისე უფრიალებდა და აშინებდა და აიჩვენ შევალ და აღიზიანებდა ამას დამატებით. თუ რეალობას შევხედავთ, საიდან ამოდივარ მე, რომ დავარწმუნებ, რეალობიდან ამოდივარ. რეალურად საქართველოს ნატოში შესვლა, რა თქმა უნდა, რუსეთს არავითარხებაც არ უზის და მე მგონი საბოლოო ჯამში რუსეთს ადგილს იქ იქნება იმ ნატოში და ყველანი მოვლენ და გაერთიანდებიან და გაერთიანდება არ მაქვს ხედულობაში, ყველანი გაიგებენ, რომ ევროპაც ერთადერთი სწორი გზა და ადრე თუ გიან ყველანი იქეთ წავლენ და ჩინეთის და რუსეთის და ყველა სახელმწიფო სხვა უკეთესი არავის არაფერი არ მოუგონებია და ადამიანები მხოლოდ უკეთესისკენ სწრაფას აგრძელებენ მუდამ და ნატოზე უკეთესი ძიერ სტრუქტურა სამხედრო და თავდაცვის საშუალებები არ არსებობს სოფლიოში. და თქვენ როგორც იცით, ნატოს წევრი ქვეყნები რუსეთთან ძალიან აქტიურად თანამშრომლობენ, აღარავენ ურთიერთობას. ეს თქვათ არ არის საუკეთესო ამერიკასა და რუსეთ შორის ურთიერთობა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აქაც მიაღწევენ პოლიტიკოსები და დაალაგდება ეს ყველაფერი და ჩვენ პატარა სახელმწიფო ვართ. ჩვენ უნდა რეგიონალურ პოლიტიკაში ქონდეს, რეგიონალურ ჩვენს რეგიონში უნდა ქონდეს განსაკუთრებული როლი შეიძლება და განსაკუთრებული მოთამაშე ვიყოთ. სოფლიო დონის მოთამაშე ჩვენ ვერ გავხდებით და ჩვენ უნდა დაველოდოთ ჩვენ დროს, სწორ დროს და ჩვენი ადგილი დაიჭიროთ და მოერგოთ სიტუაციას. აი ამასაც გაუწევთ კონტროლს და მუდამ ვიქნებით საქმეში ჩართული, რომ ჩვენი დრო არ გაუშვათ. თუ არ მოხდება ძალიან ადრე, ან ადრე, აუცილებლად მოხდება დაახლოებით ამ დროში, რომ ამას არაფერი წინ არ დაუდგება და სამართლიანობა აუცილებლად აღსდგება და აუცილებლად ჩვენი დაგვიბრუნება რაც გვეკუთვნის. ნატოსთან დაკავშირებით არაერთხელ იყო კითხვა, იმიტომ რომ კოალიციაში არის პარტია, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომლის ლიდერიც რომ არ მოსწონს ის, რომ ამბობდა, აღარ ამბობს. ნატოში სწრაფ, რატომ დაარწმუნდეთ? რა თქმა უნდა, ვერ ხავს ხედულობაში თქვენ. გოგითოფაძე, რა თქმა უნდა, დამატებით მანამ სანამ ხელს მოაწერდა ჩვენს დეკლარაციას. და მე მგონი გადავიღეთ კიდე ეს გავაშუქეთ. გოგის კიდე ერთხელ შევახსენე, რომ გოგი აქ ვერ ღეობა. არა, მაშინ რაღაც და ჟურნალისტებს აწერს იმასაც, რომ არაზოს არ ქონია მას კვეთრი პოზიცია ნატოს საწინააღმდეგო, მაგრამ დღეს საერთოდ ამაზე კითხვა აღარ არსებობს და ყველაფერი ერთაზროვანია. სახელმწიფო მოწყობა არის კიდე ერთი ძალიან საინტერესო თემა და თქვენს კოალიციაში შემავალ პარტიებს ასევე აქვთ განსხვავებული ხედვა ამასთან დაკავშირებით. მაგალითად, რესპუბლიკელებს სურთ საპარლამენტო რესპუბლიკა. ირაკლი ალასანი არის ძლიერი საპრეზიდენტო ინსტიტუტის მომხრე. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ინიციატივა ჰქონდა კათალიკოს პატრიარქს კონსტიტუციურ მონარქიასთან დაკავშირებით. თქვენი აზრით, პირადად თქვენი აზრით, რომელი სახელმწიფო წყობა იქნება უფრო მისაღები საქართველოსთვის? თქვენ თქვით, რომ რეფერენდუმსაც ჩაატარებთ, თუ საჭირო იქნება და ხალხს კითხავთ აზრს. ჩემი აზრით, პირადად თქვენ როგორ ფიქრობთ? კი ბატონო. ჩემი ცოტა უპირატესობას ვანიჭებს საპარლამენტოს. საპარლამენტო თუ საპრეზიდენტო რესპუბლიკა, ჩემთვის პრინციპული არაა. თავარია, რომ ის რეალურად დემოკრატიული ინსტიტუტებზე დაფუძნებული და რეალურად დემოკრატიის გზით მავალი ქვეყანა იყოს. ორივე აქვს თავისი ტიპის ეფექტურობა. უფრო ეფექტურია ჩემი აზრით საპარლამენტო, ნაკლებს არის ხო. თუმცა ეს არაა პრინციპული და თუ პრინციპული გახდება, შეგვიძლია ჩავეკითხოთ საკუთარ მოსახლეობას და იმის მიხედვით გადავწყვიტოთ. თავი არის რომ ეს იყოს რეალურად დემოკრატიული ჩვენ ინსტიტუტებზე დაფუძნებული და ამისი ნება და სურვილი ჩვენ გაგვაჩნია. ჩვენ ბევრი მაგალითები გვაქვს. ერთი შემთხვევაც როცა საპარლამენტო იყო და საპრეზიდენტო, რომ სიტუაცია იქ შეცვლილა და წასულა სხვა გზით სახელმწიფოები და ამ ას ვერ გადაურჩენია მაინც და მაინც წყობას. თავარია რომ საზოგადოების დაობა როგორი იქნება. საზოგადოებამ უნდა გააცნობიეროს, ეს არის ჩემი ასი დღის შაბათთან ბევრი ვისაუბრე ამაზე, რომ აი საზოგადოების სიმწიფე, საზოგადოების გაგება, სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბება, რომელიც კარგად გააცნობიერებს და გაიგებს რა უნდა მას და სხვა პოზიციას გამოიმუშავებს, აი ეს მზაობაა თავარი, თორემ არც საპარლამენტო გიშველის და არც
საპრეზიდენტო საპარლამენტო რო ქონებოდათ კიდევ უარესი ზავდნენ ესენი რასაც ამზადებენ ახლა კიდევ უარესი ზავდნენ საპარლამენტო აქ პრეზიდენტი ერთი მაინც არის მოსთხოვა ასეთ შემთხვევაში ასეთი გუნდი რომ მოდის და იქ რომ ის 150 კაცი გადანაწილდება საერთოდ არავის არაფერს არ შეეშინება ყველაფერს უფლებას მისცემენ საკუთარ თავს კითხვები იქ ორივე შემთხვევაში არსებობს თავარი არის საზოგადოების მსაუბა აი როგორი მსაუბა ექნება როგორი სინციფი ექნება საზოგადოებას რამდენად გააკონტროლებს საკუთარ ხელისუფლებას აი აქ არის თავარი და აი ეს თავარია ჩემთვისაც ძირითადი პრინციპი რისთვისაც მე ცხოვრობ ვიზუალურად ვაპირებ რომ ვიზრუნო საკუთარ სამშობლოზე და საკუთარ შვილებზე და ჩვენს მომავალზე. დღეს ცნობილი გახდა კოალიციის პარტიული სიები. პირველ რიგში კრიტერიუმი შერჩევის თანამიმდევრობის როგორ დაალაგდა ეს სიები? პირველ ნომერ უკვე იცით? ვიცით, კალაძე არის. როგორც იყო პრინციპში მოსაუბრები. შემდგომ პარტიები და მათი ლიდერები და ჩვენი პარტია ახალი პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ძირითადია და მეორე ნომერს კობახიძე ამის მიხედვით იჭერს. მანანა გობახიძე, შემდგომ მოდის ალასანია, უსუფაშვილი და ეს შემდგომ პარტიებით. მერვე ნომრად არის არჩევნებში მეშვიდე მგონი ივანე ვანოგევორაძე, რომელიც უზომოდ მეყვარს და ძალიან დიდ პატივისცემ. ჩვენი დიდი მეცნიერი და ძალიან პრინციპული და ძალიან საყვარელი პიროვნება, ალბათ ეს იქნება უხუცესი პარლამენტში. იცით მისი ასაკი 75-ზე-მეტისა. იმის შემდგომ ნუ მოდის იმის მიხედვით ამსახურება გამოცდილება როგორი აქვს და პარტიულობით რა თქმა უნდა ახალ პარტიას ვეძახი ჩვენსაც მოკლედ როდესაც ვამბობ ქართული ეცნობა დემოკრატიული საქართველო რომელიც ჩამოვაყალიბეთ და მანანა გობახიძე რომელიც თავმჯდომარეს გახლავთ მე უნდა ყოფილიყავი რომ კონსტიტუციით თქვა ყოფილიყო და მოქალაქეობა მქონებოდა არ ვისარგებლე თქვა დამახინჯებული კონსტიტუციით ამიტომაც უარი თქვი სიაშის ჩაჯდომაზეც ეს არაფერს არ ცვლის ჩვენ უნდა გქონდეს 50%-ზე მეტი, რომ საქართველოს მოსახლეობა ეს კარგად იცოდეს და ჩვენ ეს დავიცავთ პრინციპში, რომ ახალი ძალა, რომელიც მე მოვიყვანე და ახალი სახეები გასაგებია, რომ იქაც კითხვები არსებობს, მაგრამ ძირითადად პრინციპი ჩამოყალიბების იყო მათი წარსული, წესიერი წარსული, პატიოსნება, იმის შემდგომ პროფესიონალიზმი, პირიქით უნდა ყოფილიყო, მაგრამ დღეს ისეთი სიტუაციაა საქართველოში, რომ პრიორიტეტები შეცვალებით და პრინციპულობას და პატიოსნებას და პატიოსნებას წასულს მეც უღურებდი. თუმცა განმავლობაში პირველ ადგილზე პროფესიონალიზმი უნდა იდგეს და არავის საშუალება არ უნდა ქონდეს საკუთარი წარსულის მანიპულაციის და საკუთარი ხასიათებით თქვა და დამოკიდებულებით. აი ეს იყო ალბათ რაც ხდება მოდმინდა. ერთ-ერთი კალაძე რანიშნით შეარჩიეთ მაინც და მაინც. კალაძე მე მგონი რომ არის ძალიან საყვარელი ჩვენი სპორტსმენი, თვითონ არის ძალიან კარგი პიროვნება გარდა იმისა რომ საყვარელი სპორტსმენია. პიროვნულად ვინც ისმის ხახს რომ თუ გერამე ღირსება აქვს ადამიანს მას ეს ყველაფერი გააჩნია. თუმცა რა ჩვენი ხელისუფლება ნახეთ, თავდასხმები იყო ჩემზე და ეღო კახაზე ძირითადად. სწორედ შეარჩიეს პრინციპში და გზრომდნენ უკვე რომ ის პოპულარულია და საქართველოს მოსახლეობაში მას ძალიან კარგი სახელი აქვს. თუმცა კახას აკლია გამოცდილება პოლიტიკური. და მას დაშილდება დრო რომ ჩამოუყალიბდეს ყველაფერი, მაგრამ და თვითონ სვათაშვილის მე მაქვს კითხვის ნიშანი და თვითონ მასაც ამდიჯერ მე გვისაუბრე აი მასაც აინტერესებს თქვა რა შეუძლია როგორ შეუძლია ამ სფეროში როგორ შემოვა ეს არ არის პარტიული პროცესი მან ეს კარგად იცის მე მგონი რომ სწორედ შევარჩიეთ ეს არის ახალი სახე საინტერესო სახე საყვარელი პიროვნება ძალიან ну რა ვიცი რამე დადებით შეიძლება ახალი შემიძლია სათავეში ვისაუბრო მაგრამ აქვს ეს ნაკლი რომ ეს არის პოლიტიკა და ეს პლუსიცაა თქვა თუ ჩვენს რეალობას შევხედავთ ხეს რომ ეს გამოუცდილი და ახალი სახეა ამავდროულად ერთ-ერთი მინუსი რაც აქვს მას ის გამოუცდილია პოლიტიკაში ისე როგორც მე გამოცდილება აქვს მენეჯმენტის და კახას ეს გამოცდილებაც არ აქვს მაგრამ მე მგონი რომ ძალიან ნიჭიერია კახა და ნახოთ თვითონაც აინტერესებს და მე ძალიან მაინტერესებს და ეს უნდა საქმე მაჩვენოს მომავალში რა შეიძლება და როგორ განვითარდება თვითონ 29 სექტემბრის აქციაზე მინდა შეკითხვა დაგისვათ არჩევნებამდე ორი დღით ადრე თბილისში ჩატარებულ აქციას რა მთავარი მიზანი აქვს რისი დემონსტრირება აქვს ურთ ამ აქციით ის რასაც ვაკეთებდით მოდმივათ ეს ბოლო დამაგვირგვინებელი აქცია იქნება თბილისიდან დაიწყებთ და თბილისი დავამთავრებთ და არჩევნების წინ კიდევ ერთჯერ ვაჩვენებთ საზოგადოებას რომ მუხტი გაიზარდა გახსოვს რამდენი ხალხი მოვიდა თბილისში მინიმუმ 200 იყო ნაკლებს ვერავინ არ ამოს ვინც ნორმაშია გადა 2000 თქვა მგონი თავხელიზემ თუ 5000 არ მახსოვს დანარჩენი ვინც ნორმაშია ხალხი და ვინც რეალობას ანგარიშს უწევს 200000 და მეტი ჩვენ ვფიქრობთ რომ 9 მილიონამდე ხალხი მოვა თბილისის აქციაზე და თბილისელებს ვეპატიჟებთ ისევ და რეგიონებიდან არ ჩამოვიყვანთ ხალხს და ის რასაც თქვა ახერხებდნენ თვითონ დააპირებდნენ ახლა და გადაუწევიათ ყველა რეგიონში ამას ჩვენ თუ დაგვჭირდა ვაპირებდით და ჩვენგან გასული ინფორმაცია დარწმუნებული ვარ რამდენიმე თვეა მე ამას
მომზადებ და ინფორმაცია ჩვენგან ძალიან ლაღად გადის და გააქვთ და გაიტანონ პრინციპში. პატრიარქის არ იყოს რომ ისმენენ. ვინ გააქვს ინფორმაცია? ნუ ამას ახერხებენ, ხო, ამის მეტი არაფერი არ უკეთებიათ ამათ. სიცრუე და მოსმენაზეა თლიანად აგებული და ეს სეთური სამსახურისი აქვს დაფუძნებული. ყველაზე კარგად რაც გააკეთეს, ეს გააკეთეს. რაღაც ეტაპზე თანაგუნდელები მეკითხებოდნენ და ვცდილობდი რომ ამისთვის ყურადღება მიმექცია, მაგრამ იმდენად დრო არ მქონდა, ყურადღება ვერ მიაქცია და ბოლოს ხელი ჩავიქნე. მოისმინონ მეთქი, ნუ რა 1 საათით ადრე იგებენ იმას, რასაც ვაცხადებთ, მე რაღაც გამოვდივარ, ჩვენ არაფერი საიდუმლო არ აგვაქვს, არაფერს ისიც არ ვაპირებთ, არ ვაკეთებთ. შესაბამისად, აი მას უბრუნდებოდი, რომ მე ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ რამდენიმე თვეში ამაზე ვსაუბრობ, რომ თუ არ გამოგვივიდა ევროპელებთან ისე და მე მგონი გამოგვდის ყველაფერი, როგორც საჭიროა ისე. და ახარ დაგვჭირდება ეს, მაგრამ თუ დაგვჭირდებოდა, აი 2 ოქტომბერს ან 3 ოქტომბერს გამოიყვან და დავაყენებ მთელ საქართველოს და იგი დაითვლიან რომ მილიონზე მეტი გამოვა რაც იგებს არჩევნებს და პირდაპირ დავათვლებინ მეთქი და ვერსად ვერ წავლენ. ესეც კი მქონდა, მაგრამ მე მგონი ეს აღარ დაგშირდება. მე მგონი რომ პირველშივე გავაფორმოთ ჩვენ შედეგებს, ისე კარგად ვიმუშავებთ და ისე კარგად მივიყვანთ ბოლომდე. მას შემდეგ რაც გამოვიდა საბჭოთა რეალობიდან საქართველოს მუდმივად პრობლემაა ჩვენთვის ის რომ ხელისუფლებები მოდიან და წასვლა აღარ უნდათ. როდესაც ახსენეთ 20 წელი ამას წინათ სხვადასხვა ინტერპრეტაცია მიეცა შემდეგ. მაგრამ აქედან გამომდინარე სხვა შეკითხვა მინდა დაგისვათ. ანუ ფიქრობ თუ არა რომ ძალიან მნიშვნელოვანია თუ თქვენ ხელისუფლებაში მოხვალთ და ამკვიდროთ სწორედ ეს მთავარი ხელისუფლების როტაციის პრინციპი. ლინკოლ მიჩელი იყო ერთი წლის წინ ჩემი გადაცემის სტუმარი რომ იმას თქვა რომ დემოკრატიაში მთავარი ის კი არ არის რომ ხელისუფლების ცვლა ხდება, მთავარი არის ის თუ როგორ ხდება, რადგან როდესაც ბუში გადაირჩიეს, ის ჩაჯდა ვერტფრეში და ხელი დაუქნე ამერიკის მომავალ პრეზიდენტს. ფიქრობ თუ არა რომ ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი მიზანი რომელიც უნდა განახორციელოს ხელისუფლების ცვლა? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ვეთანხმები მიჩელს, მე მასთან მეგობრობ, შეახსენებს ჩვენ. მე პირველ საგანცხადებაში გავაკეთე ჩემი პლატფორმა და გამოვხატე რომ 2-3 წლით მოვდივარ და არაფერს არ ვცვლის ფოტოშოპის. მაგრამ მოვდივარ და მივდივარ არაი შალბასთან მქონდა დღეს არ განმეორდე, მინდა ძალიან რომ მივდივარ კი, იმიტომ კი არა რომ სიძნელეებს თავსვანებებ და ვარიდებ უფრო რთულ ადგილზე გადავდივარ მე და უფრო საჭიროზე რომ მოხდეს ის 20 წელიწადი ზუსტად ეს კონდა მხედველობაში რომ მე კიდევ ვაპირებ 20 წელი მაინც აქტიურად ვიყო საზოგადოების რიგითი წევრი, აქტიური წევრი და ეს დრო და მე იმედი მაქვს და ვოცნებობ რომ სამოქალაქო საზოგადოება ის კრიტიკული მასა რასაც მე მუდამ მიმეორებ იქნება რამდენიმე წელიწადში 1-2-3 წელიწადში ჩამოყალიბდეს რაზეც საზოგადოება მსორებ უნდა გააკეთოს და მერე ეს უნდა გაიზარდოს და საქართველოს მასშტაბის დიდი უნდა გახდეს აი რა ევროპის დონის და ევროპის ტიპის ეს 20 წელიწადი მქონდა ხედულობაში ჩემს ხელისუფლებას შეყოფნა სად შეეხება მე ვოცნებობ როგორც არ მინდოდა და სწორედ არ მინდოდა ჩემი ხასიათთან გამომდინარე არც დღეს არაფერს ამონებას მანიჭებს და დარწმუნებული ვარ როდესაც მოვარ ხელისუფლებაში ჩემი სიამონება ამით არ გაიზრდება ეს არ არის ჩემი ხასიათი და არავით არის სურვილი ამის არ მაქვს ამის აუცილებლობა დადგა და დაშიდეს ჩემს ქვეყანას თქვენ ამბობდით ბოდიში რომ გაწყვეტნებთ რომ ადამიანი აკეთებს ყველაფერს თავისთვისო და თუ ვერ იღებთ ეხა სიამონებას მიიღეთ ძალიან ბევრი ზარალი მატერიალური მათ შორის მაში რა არის თქვენი საბოლოო მიზანი ამით კი ბატონო და ისაც ვთქვით ჩვენს გადაცემაში რომ ყველაფერს საკუთარ თავში საკეთეს. ძალიან ბევრი გარჩევა. გარჩევა არ მოეწონა, ხალხს ვერ გაიგეს ესა. რა თქმა უნდა, ამის კიცებულებები მაქვს, აი ძიქს დასაც წედი და ძალიან მარტივი გასაგებია ეს. მე არ მგონია რომ ეს ჩემი აღმოჩენილია, თუმცა ასე პირდაპირ ნათქვამი არც არ წამიკითხავს. და ამის კიცებულებები ძალიან მარტივად შემიძლია მოიყვანო. და ესეც რაც შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში რა თქმა უნდა მოვედი მე, იმიტომ რომ ეს შეიძლებაოდა ჩემს ყოყანას, ეს ყოყანა ჩემია, რომელიც მე ძალიან მიყვარს და უზომოდ მიყვარს, ისევე როგორც თქვენია. თქვენს მე მეკუთვნით, მე ქართველები განსაკუთრებით მე ყვარს, იმიტომ რომ მე მათნაირი ვარ. ეს მარდივი პროცესია, ახლა ამას რო არ გავყვეთო, რომ არ ახსნათ. და ფოტოშოპის მოვიდი ამიტომ, რომ სხვა გზა არისო, სხვანაირად სამშობლოს კარგავდი და ამაზე ნუ გავჩერდები ჩვენ ვისაუბრეთ, თქვენი სამშობლოზეც კი კონდეს შეკითხვა. თქვი ჩვენს პირველ შეხვედრაში. და რამდენადაც ყველაფერს საკუთარი თავისთვის აკეთებს და აი ეს გავაცნობიერ და მეც კი დამჭირდა და ფოტოშოპის ეს მერყეობდი და დღეს მერიდება რომ მერყეობდი, მაგრამ მივხვდი რომ მე არ შემეძლოს ხონაირად. იმიტომ რომ აქა ვარ, მე კარგად აგუზნობ თავს ყველაზე კარგად, იმიტომ რომ ეს ჩემი სამშობლო და ჩემი შვილების სამშობლო და ჩვენი ჩემი სამშობლო და ჩემი მშობლების და ჩემი წინაპრების, ჩვენი წეს შემთხვევით არაფერი არაა და ქართველებს ეს ძალიან ზაფრად გვაქვს და ზაფრად განვიცით. აი ეს განცდა მინდა რომ ყველას აქვს ეს საქართველოს მოსახლეობას, მაგრამ არ როგორც გაცნობიერებული ის. მე მოვწყდი თქვა სულ ფიქრობდი როგორ დამესრულებია და როგორ დამებოლებია ჩემი ციგნი და სხვათა შორის ახალ რაღაცას მივადგენი რომ პოლიტიკა
шимос лишим гум рагас каргишин эртионахи. Ай мудам ми меоребдия да махинжеби. Там дежено чеми хардам чере меобне буден бадон бизина дане бетилия чавчавази ситереба ставс хохедов трум кешлеба то вери махсору то маграм бе джиудат тасарвани бе бида мере ми вагендам нахи кавшири. Хшират миткос ес праза, родеса цели амбопс. Ола мерта та твитово мацалцалке онда гавацну биро трум чвен нацили вартериса. Та амитом сакутарец арматевеби. Онда везобот саерто эрис арматевебши дара цалке. Ай да ола пер сакутарец тависи сакетепс. Каци миткида, рац ми миткомс да ай ес расац дидилия субзанебия. Нахет рогур танхведраши мудиан. Эс онда гавацну биро трум. Арматебули верикнеби цалке. Та ай ес гвинда, та ай ес минда, ром ай самоколко сазогадебуда, ес ола пери ертатмодис танхведраши, ром гавигут, ром чуен эртнайри хедвеби гуак, эртнайри сикварули вицит, эртнайри мегопроба вицит, эртнайри пасеолобеби гуак, схумробас сгавси гуак, та эсэ шемдгунда, чуени сингверебе да, чуени халхур да, чуени царсул да, чуени зинапреби, ес ола пери ака адмосули да, эс илиам каргат ганмарта. Та тво чуен родисас вамбопен, ром политикури культура гуаклия, ай са, ром, эс унда гавацну бирот, родисас тхэс гахалбебазе виса угра, ро самас ларат, арицис, аресмис, ром. Тоа ше икна мамовали, ар да тлиенат сакартулу арику агзве боли. Сажаро мо хеле бзем китха, шалам тргиста карга дава кавшире. Сажаро мо хеле бам да, касну бирано, ам хеле супер биспиру бепши мат аракт перспектива. Шеле ваки диверти цели мушаван, маграм да карга мен сам сакурза разтоварија. Мат филип сарекне батара наири перспектива. Аесун да гавасну биро, тае карис ти дилиа ситро биром. Тоа арикна кхекана, ту кхекана арикна тлиери да арикна агзве боли. Вери схоруб, серти муча халхи, и серти муча неле лашенци деба даин срвода даин Ай, сари саджаро мухеледис. Талиан диди мадлоба. Диди мадлоба. Тавар китхос, бидзина Иванишвили пасухобда, мехуалам дегем шидоби, да рогорц колтуиз гисуреб, мшидоби ангамес.